პირად ცხოვრებაზე, ანუ ძალიან დიდზე გავლენას ახდენს. პირად ცხოვრებას უკავშირდებოდა ზუსტად აი ეს სიტუაცია, რასაც ვამბობ, იმიტომ რომ რაღაც ყველაფერი ისე მიდიოდა, რომ თითქოს და იდეალურად და უცებ აი ესე 180 გრადუსით რომ ამოყირავდება შენი ცხოვრება, ნუ ჩემ პროფესიულად ახლა ტერმინებით რომ ავხსნა, ვინც იცის ახლა ესე ასტროლოგია, მე ურანი მაქვს კვანძზე და ურანი კვანძზე ნიშნავს იმას, რომ ადამიანის ცხოვრება ერთხელ მაინც სადღაც რაღაც სიტუაციაში 180 გრადუსით ამოყირავდეს უნდა, შეიცვალოს უნდა. და ეგ იყო თქვენ შემთხვევაში. კი, ჩემ შემთხვევაში ეს იყო, კი. და შესაბამისად აღმოვჩნდი აბსოლუტურად სხვა სიტუაციაში. ესე იგი შეიძლება რომ ეგ იმიტომ უნდა მომხდარიყო, რომ თქვენ ასტროლოგიაში წასულიყავით, ანუ ანუ იმ კანი უნდა გამოგეცვალათ, კი ბატონო, რა თქმა უნდა. უბრალოდ ზოგჯერ ჩვენ მიზეზებს ახლოს ვეძებთ და ეს მიზეზები ძალიან სიღრმისეულია და ხშირ შემთხვევაში ჩვენ ამის წვდომა არა გვაქვს, რომ გავიგოთ აი სად არის ფესვი, მიხვდი ამ მიზეზ შედეგობრიობის. ეს ფესვი შეიძლება იყოს საგვარეულო სისტემაშიც.